მოგესალმებით, ტიაჩიზე, პრაიმ ჰაუსის პირველი სეზონის მონაწილე ანი ყიფშიძემ პრაიმ ტაიმთან ინტერვიუში სამომავლო გეგმებზე და სხვადასხვა საკითხებზე ისაუბრა. ჩემს ცხოვრებაში პრაიმ ჰაუსმა ცნობადობის დონე შეცვალა, მაგრამ პიროვნულად ისევის ანი ყიფშიძე ვარ, ვინც ვიყავი. ამბობენ, ამ გოგოს თავი მონიკა ბელუჩი ჰგონიაო, არა, მე არ შევცვლილ ვარ. ყველა მცნობს და ყველას უყვარ ვარ, მეფერებიან და მეხუტებიან. ჩემი შვილი ჩემით ძალიან ამაყობს, მის მასწავლებლებსა და მეგობრებსაც ძალიან ვუყვარ ვარ, მაგრამ პარალელურად არიან ადამიანები, რომლებიც მლანძღავენ და მწყვ თუმცა საბედნიეროდ უმეტესობას ვუყვარ ვარ. თურქეთში 2 წლის განმავლობაში ვსწავლობდი თეატრალურზე, სადაც ჩემი დატოვებული CV არქივში ინახებოდა. როცა დაສჭირდათ კადრი, დამიკავშირდნენ და მითხრეს, რომ ჩემნაირი ტიპაჟი სჭირდებოდათ. რამდენიმე ეტაპი მაქვს გასავლელი და მაისში უკვე ზუსტად მეცოდინებელ ყველაფერი. სამსახიობო კარიერაში ეს ჩემი პირველი როლი იქნება. თან უცხო ქვეყანაში და მგონია, რომ წარმატებას მივაღწევ. მანამდეც მქონდა თურქეთიდან შემოთავაზება, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო მაშინ უარი ვთქვი. აცხადებს ანი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.